Transporti ჩვენი რაც დადის სოფლის ვერ აკმაყოფილებს მაგათ. ბორჯომიდან გამოდის თქვათ 2 საათზე, ვაკურენში ხდება 4-ის 15 წუთზე. ზოგჯერ ადრე მოდის და ბავშვები ელოდებიან, ზოგჯერ ზამთარში დგანან ქუჩებში, არ იციან როგორ მოვიდნენ. ზოგჯერ სავსე მოდის ავტობუსი და ვერ მოდიან ბავშვები. და ეს პრობლემის პრობლემა, მინდა გადავწყვეტო. გაარკვევენ ახლა როგორ შეიძლება ეს პრობლემატიკა მოგვარდეს, თუ არ შეფერხდება ან ბაკურიანიდან ანდიზიდან მოსიარული მოსწავლე როდის შეიძლება მოუწევთ ერთი საათ ადრე გამოსვლა, განვიხილოთ მაგ საკითხს და მე მგონი რომ დადებითად გადავწყვეტავთ.